შემდეგი თემა იქნება გრამატიკის თემა იქნება იონელმე, მიმართულებითი ბრუნვა, ＡＥ მიცემითი ბრუნვა. ამ ბრუნვის დროს სიტყვას ეძლევა მიმართულებითი ბრუნვა. მისი კითხვებია ქიმე, ვის, ნერეიე, საით, ნეიე, რასთან, ნეიე, რასთან. მაგალითად, ნერეიე გიდიორსუნ, სად მიდიხარ? ევე, ევ არის სახლი, ევე მიმართულებითი ფორმა, ევე სახლში მივდივარ. უნივერსიტეიე, უნივერსიტეტში მივდივარ. აქ უნივერსიტეტი მთავრდება ხმოვან ასობგერაზე, ე ხმოვანზე, თურქულში კიდე ორი ხმოვანი ასობგერა ერთად არ მოდის, რის გამოც უნდა გამოვიყენოთ y, ე დამაკავშირებელი ასობგერა უნივერსიტე, ე გიდიორუმ, უნივერსიტეტში მივდივარ. დერსე გიდიორუმ, სკოლაში გაკვეთილზე მივდივარ და ასე შემდეგ. შემდეგი ფორმა არის ბულუნმა, ადგილობითი ბრუნვა და, დე, თა, თე არის შ, ზ, თან. და ესმის კითხვები: ქიმდე, ვის აქვს, ვისთან არის. ნერედე, სად არის, ნერედე, სად არის. გამოხატავს ადგილობით მდგომარეობას. ნერდესინ, სად ხარ? ევდე, სახლში, ევდეიმ, მე სახლში ვარ, ევდეიმ, მე სახლში ვარ. იოლდა, გზაში, იოლდაიმ, გზაში ვარ და ასე შემდეგ. შემდეგი გრამატიკის ნაწილი კი იქნება აირილმა, დაწყებითი. მისი კითხვებია: ქიმდენ, ვისგან, ნერდენ, საიდან, ნედენ, რატომ, ნედენ, რატომ. ეს ბრუნვა გამოხატავს რაიმე მოქმედებას, ან წარმოადგენს რაიმეს მიზეზს. აუცილებელია ყოველთვის საკუთარ სახელებთან აპოსტროფი აუცილებელი, საკუთარ სახელებთან აპოსტროფი აუცილებელია. ბენდე იცვლის პირისნაცვალ სახელებს. ბენ მე, ბენდენ ჩემგან, სენ შენ, სენდენ შენგან, ო ის ონდან იმისგან, ბიზ ჩვენ, ბიზდენ ჩვენგან, სიზ თქვენ, სიზდენ თქვენგან, ონლარ ისინი, ონლარდან მათგან. დან, დენ, თან, თენ არის გან ან დან. მაგალითად, ბუ ეს ბუნლარდან ამათგან, შუნლარდან იმათგან, ონლარდან იმათგან. მაგალითად, სენ ბუნუ ნერდენ ალდინ? ბენ ბუნუ ფაზარდან ალდიმ. მე ეს ბაზრობიდან ავიღე. ქიმდენ ვისგან? ქიმდენ ალდინ? აჰმეთდენ ალდიმ. აჰმეთიდან ავიღე და ასე შემდეგ. შემდეგი ფორმა დან ონჯე, დან სონრა, რაღაცის გაკეთებამდე, რაღაცის გაკეთების შემდეგ. ქაჰვალთდან ონჯე, ქაჰვალთდან ონჯე, საუზმემდე, ქაჰვალთდან სონრა, ჭამის შემდეგ. გელდიქდენ სონრა, მოსვლის შემდეგ. გელმედენ ონჯე, მოსვლამდე. იაფთიქთან სონრა, გაკეთების შემდეგ. იაფმადან ონჯე, გაკეთებამდე. არის დროები, რომლებიც არ ითხოვს დან გამოყენებას. იქი საათ სონრა, ორი საათის შემდეგ, ბირ ჰაფთა სონრა, ერთი კვირის შემდეგ, ბეშ იილ ონჯე, ხუთი წლით ადრე და ასე შემდეგ. შემდეგი ფორმა კი იქნება შიმდიქი ზამან. შიმდიქი ზამან, ახლანდელი მარტივი დრო. ახლანდელი მარტივი დრო გამოხატავს მოქმედებას, რომელიც ხდება საუბრის მომენტში ან ყოველთვის. მაგალითად, ყოველ დღე, ყოველ წელს, ყოველ თვე და ასე შემდეგ. დროის ნიშნები ემატება ზმნებს საწყის ფორმაზე, მაქ მექის ჩამოშორებით ფორმები. მისი ფორმებია უი, ი, უიორ, იორ, უიორ, უიორ. გვაქვს ეს ოთხი ფორმა. ზმნები, რომლებიც მთავრდება ზმნები, რომლებიც მთავრდება უ ასობგერაზე, მას მხოლოდ ჩამოაშორებთ მაქ და დავუმატებთ იორს. მაგალითად, ოქუმაქ არის კითხვა და ემატება, ჩამოაშორებთ მაქ, დავუმატებთ იორს, გამოვა ოქუიორ, კითხულობს. ვკითხულობთ და ასე ზმნები, რომლებიც მთავრდება ა და ე-ზე, ა და ე-ზე, მათ მაქ, მექის ერთად ჩამოვაშორებთ და დავუმატებთ იგივე ოთხ ფორმას. უიორ, იორ, უიორ, უიორ. ამ ოთხ ფორმას დავუმატებთ. მაგალითად, დემექ, თქმა, ჩამოვაშორებთ მექთან ერთად ესაც და გამოვა დიორუმ, ამბობს დიორუმ. ამბობს ბექლემექ არის ლოდინი, ბექლიორ ელოდება. მოქმედებს წესით ასოთმონაცვლეობის ასოთმონაცვლეობაც თე ასობგერა გარდაიქმნება დე ასობგერად. თე ასობგერა გარდაიქმნება დე ასობგერად. მაგალითად, გითმექ არის წასვლა. გიდიორუმ მივდივარ, გიდიორუმ მივდივარ. გიდიორუმ მივდივარ. უარყოფით ფორმაში არ მივდივარ, გითმიორუმ. იგივე ამ პირში არ იცვლის, თე არ გარდაიქმნება დე ასობგერად. მოქმედებს წესით მონაცვლეობაც. თე ასობგერა გარდაიქმნება დე ასობგერად. მაგალითად, გითმექ არის წასვლა, გიდიორუმ. თე გარდაიქმნა დე ასობგერად. მივდივარ, გიდიორუმ, მივდივარ. ბენ გიდიორუმ, მე მივდივარ, სენ გიდიორსუნ, შენ მიდიხარ, ო გიდიორ, ის მიდის, ბიზ გიდიორუზ, ჩვენ მივდივართ, სიზ გიდიორსუნუზ, თქვენ მიდიხართ, ონლარ გიდიორლარ, ისინი მიდიან. შემდეგი ზმნა არის ალმაქ, არის აღება, ბენ ალიორუმ, მე ვიღებ, სენ ალიორსუნ, შენ იღებ, ო ალიორ, ის იღებს, ბიზ ალიორუზ, ჩვენ ვიღებთ, სიზ ალიორსუნუზ, თქვენ იღებთ, ონლარ ალიორლარ, ისინი იღებენ. ნახვამდის მეგობრებო, რაც სულ ეს იყო რაც უნდა მეთქვა, რაც ვისწავლე, თქვენ იმედია გამოგადგებათ ეს ჩემი ახსნილი მაინც..